მთავარი პრობლემა უკავშირდება თავად ამგვარი პანსიონატების და ინსტიტუციების არსებობას, სადაც ათეულობით ბავშვია თავმოყრილი სხვადასხვა საკობრივი ჯგუფის და ბუნებრივია, რომ ამ მასშტაბის ინსტიტუციები არ შეიძლება ჩაითვალოს იმგვარ სოციალურ გარემოთ, რომელიც ოჯახურ გარემოს უთანაბრდება და ბავშვის განვითარებისთვის მისაღები სივრცე. ამიტომ სინამდვილეში გაცილებით უფრო ადრე სახელმწიფოს უნდა დაეწყო ამგვარი პანსიონატების დეინსტიტუციონალიზება და აქ მცხოვრები ბავშვებისთვის შეექმნა ოჯახური ან ოჯახთან მიახლოებული გარემო. ამიტომ პრობლემის ძირი ეს არის სწორედ ამგვარი ინსტიტუციები, სადაც რომც არ იყოს მიზანმიმართული ძალადობის გამოცდილებები, უკვე ამხელა ინსტიტუციების მართვა ბავშვებისთვის მიუღებელ სოციალურ გარემოს ქმნის. მით უმეტეს, რომ წინა წლებში სახალხო დამცველის მიერ ჩატარებული მონიტორინგი ამ პანსიონატში აჩვენებს, რომ არსებობს მთელი რიგი დარღვევები. ეს უკავშირდება ძალადობის რისკებს, ეს უკავშირდება ბენეფიციარების შემოსვლისა და გასვლის რეგულირებას, პირადი სივრცეების არარსებობას და ზოგიერთ შემთხვევაში დასჯის პრაქტიკებს ბენეფიციარებისა, ხო, რომელსაც ზოგიერთ შემთხვევაში რელიგიური კონტექსტიც აქვს. ამიტომაც მე ვფიქრობ, რომ ახლა ასეთი კრიზისის რეჟიმში ჩვენ არ უნდა დავრჩეთ, იმიტომ რომ დღეს ახალგაზრდებსაც ბავშვებსაც ველაპარაკებოდი და ისინიც ფიქრობენ, რომ ეს მათ გარშემო ესეთი აქტიური ყურადღება და განხილვები მათ განწყობაზეც და მდგომარეობაზე და მათი ცხოვრების რეჟიმზეც ახდენს გავლენას. სიამდეში სახელმწიფომ მნიშვნელოვანია, რომ შექმნას გარკვეული მედიატორული პროცესი, რომელიც პირველ ეტაპზე უზრუნველყოფს გამჭვირვალე მონიტორინგს დაცებულებაში არსებული უფლებრივი სოციალური მდგომარეობის შესახებ და რა თქმა უნდა გრძელვადიანად გადაწყვეტს ამ ინსტიტუციების დეინსტიტუციონალიზების და ბავშვების ოჯახებში ან ოჯახთან გათანაბრულ გარემოში დაბრუნების საკითხს. მაინტერესებს აი თქვენი აზრით, სახელმწიფოს მიდგომა იქნებოდა თუ არა ანალოგიური, რო არ იყოს თქვა ექსპანსიონი მართლმადიდებელი ეკლესიის? ხო, რა თქმა უნდა, ის რომ თავის დროზე ამ პანსიონატების დეინსტიტუციონალიზება არ მოხდა, ეს უკავშირდებოდა საპატრიარქოს მიმართ ლოიალობას და მთავრობამ ვერ გაბედა ამ ინსტიტუციებიდან ბავშვების გამოყვანა და ოჯახში დაბრუნება. შემდგომში, როდესაც ამ პანსიონატებში უფლების დარღვევის ფაქტები შესახებ გვესმოდა და უნდა ითქვას, რომ ეს პანსიონატები ყოველგვარი ლიცენზიის გარეშე მუშაობდნენ წინა წლებში, სახელმწიფომ ფორმალური მონიტორინგი ჩაატარა და თითქმის უვადო ან გრძელვადიანი ლიცენზიები მისცა. რამდენიმე წელი არც სოციალური მომსახურების აგენტოს და არც სახალხო დამცველს მონიტორინგის პრობლემა არ ჰქონდა, თუმცა პერიოდულად მონიტორინგის პროცესი ჩიხში შედის ხოლმე. ჩვენ სამწუხაროდ ხედავთ, რომ მეოფე სპირიდონი საკმაოდ პრობლემურ განცხადებებს აკეთებს, ზოგადად ის გამოირჩევა პრობლემური მიდგომებით, პრაქტიკებით და განცხადებებით, რომელიც არც ადამიანის უფლებებს ედგათ, არც ჰუმანურია და ბუნებრივია, რომ ეს დაძაბულობა, რომელიც ახლა პანსიონატში იქნება, სწორედ მეფე სპირიტონის, მაგრამ პირველ რიგში საპატრიარქოს პასუხისმგებლობა, რომელსაც ეკისრება ვალდებულება, ხო, მისი ეგიდით მოქმედი, მისი დაფინანსების ქვეშ მოქმედი პანსიონატები უფრო გამჭვირვალე და რაც ნდობის ქვეშ არსებობდეს, მაგრამ კიდევ უფრო ძირეული პასუხისმგებლობა აქ იკვეთება სახელმწიფოსი, რომელსაც ამ მასშტაბის ინსტიტუციები აქვს და ჩვენ ამდენი კვირა ვხედავთ ამ საკითხზე განხილვებს, თუმცა მნიშვნელოვანი ნაბიჯი არ არის გადადგმული, რომ ბავშვთა უფლებებზე ზედამხედველობა რეალურად განხორციელდეს და დაიწყოს უკვე საქმიანი დისკუსია, რა შეიძლება, რა გზებით, რა დროში შეიძლება მოხდეს ამ ინსტიტუციების დეინსტიტუციონალიზება.